მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი დღე დავიწყე იმითი, რომ დამაყენებია ველოსიპედების ჩამოსაკიდებელი სისტემა. იმიტომ რომ ნუ ახლა ზევით ბაგაჟნიკზე, სოლარი გვიყენია და იცით რომ ვერ დავყენებთ, საწოლის ქვეშ ადგილი არ აქვს. შესაბამისად, უნდა გვიპოვა რაღაცა გამოსავალი. ვიპოვეთ ასეთი გამოსავალი. ეს არის Lolorack, ასე ქვია, კანადური ბრენდი არის. აი ესეთი უცნაური რამეა. როგორც ხედავთ, აი ესეთი ფორმა აქვს. და ეს არის do it yourself-ი, ანუ სპეციალური სამაგრები არის ველოსიპედის, რომელიც თქვენთვე უნდა გააკეთოთ და მიამაგროთ კუთხეოდა. თქვენთვე უნდა შეარჩიოთ და ასე შემდეგ. რას თავარია უკანა მხრიდან აუცილებლად უნდა დავუდოთ საკმაოდ დიდი და ძლიერი ლარტყა, რკინის ლარტყა. ეს დამთავრებული არ არის, ჯერ უბრალოდ აყვანილი მყავს ბოლტებზე იმისთვის გამესინჯა, ეს უნდა მოიხსნას, გასუფთავდეს და შეიღებას. ხა გაჩვენებთ თუ როგორ ჩამოეკიდება ამაზე და როგორი კარგი რამეა. აი ასე არის ჩამოკიდებულ მდგომარეობაში, როგორც ხედავთ, საჭით ხდება ჩამოკიდება, კუთხეზე დგება ესე ორი ველოსიპედი. ორი დიდი ველოსიპედი თავისუფლად შესაძლებელია რომ ესე ჩამოკიდო. რაც თავარია, აი არ გიშლის აი ამის გაღებაში. ხელს შეიძლება გაახო მასთან ერთად. ეს ძალიან კომფორტულია, რადგანაც არ გჭირდება რაღაც დამატებითი კონსტრუქციების მოშვება, მოხსნა და ასე შემდეგ. გაითვალისწინეთ, რომ ეს Lolorack-ი არის ეს კანადური ბრენდი და ძალიან რთულად ხდება ამის გამოწერა. ანუ მაგალითად მე გამოვიწერე ფოსტალონით და ვერ მოხერხდა ამის სამართზე გაგზავნა, რადგანაც ამბობს რომ სპამი არის. თორე ხო რაღაც სპეციალურად სახელში ხო რაღაც კოდი იწერება, ოთახის ნომერი და ამის გამო გართულად დაახლოებით 2 თვე ველოდებოდი აი ამ Loloracks. მე ჩემს შვილებს ვთხოვე და დაურეკეს, გააგზავნე ეს პირადული სამართზე, მე კი ბიჭებმა გააგზავნეს ჩემს ფოსტალონის მესამართზე და ბოლო-ბოლო ჩავამებით. მადლობა, ძალიან კარგი რამე არის, აი თვალისწინეთ ეს. კარგად იყავით.